Skype, frère. Ok, Daoud, ça va? J'ai une petite YouTube, hein? Bah, le gars m'intéresse. Tiens, trop chaud, c'est Magnus, c'est Kassar Arguindara. Nika! Bra! Tiens, trop chaud, c'est Magnus, c'est Kassar. Tiens, tu m'as chié, moi, tu m'as fait ma chorale à dismiss. Bra! Tiens, trop chaud, c'est Magnus. Guy, je m'en gamme, on t'a dit, ça va être très chouin, chouin, il a. Guy, tu sais, toi. Ça va tu gars Tisha? Mega Tisha. Certo. Bicho, esimghela, ale tsomeli simghela da amas eso chartuli ikneba belad meti da khoa ikneba shan videos. 1 miliardi na khoa gamsimghela khoda shoris. Qomala guys, revze khoda. Gamiti shemashina imas damineta ra laptopit da charte kho isimghela kho. Ngol damire gosnika. Ha, goni amas un sheutsolo. Goni browser jobia kho. Ha. Java nache tu khedave. Yo. Kho anwa kar chans. Ra. Shenis. Jajave chamba ra chans streamshi ro khar. Megde chepi da belese sugule bicho. Mi dia an da link e Facebook ze. Ara. Ka isi ra khend moklet. Ra. Madi vitamshot anki online da ise da gis oqitkhobs ak ragatsa kharvezia i bodis yigtit amistvis. Ya moderatore. Aha moderatore da mot. Batoni moderatore rogor ar unda davnishno katso. Мы вчера раме кай музыка чата. Ай эс. Да базе холо ан чених мо карга дисмо деса танки онлайнс киде. Тай тай. Кай, мы каме да цен раме стримзе. როგორ დავწერო? არ მიგდებს სტრიმში ხარ. ანუ ახლის გადი, წაშალე, გადი Facebook-იდან და ახლა შემოდი და ანუ გადი YouTube-იდან. ახლა შემოდი და იზავს რა. მე ეგრევე შვები ხოლმე. და მოდერატორი სამასი წამი შემაჩერე? შენ ხოი შეგაჩერე. მე მიგონა ახლა მოგდა. იტო! მოიცა მალე გავა. და პატერა. ძამალე გავა მალე მოიცა. აუ ისე შემოშვება ქაშიელება? რა? მე
მიდი ხა რატო დაიბლოკე? თან 300 წამიწო დებილი ხარ. შეთქვი დაგბლოკე, მაგრამ აქ ბლოკის მოხსნა არ არის ბიჭო. მოდი ჩვენ სამ ერთმანეთს რაღაცებს ვაკეთებთ, ერთმანეთს იქამდე კითხვები დავწერ, იმიტომ რომ ხალხი დაიტანჯა. კაი. დავიწყოთ კითხვით. პირველი მე დაგიწყო. მიდი. ისე იგივე კითხოს. მას სხვა კითხვას აგიწყობ ასე. რომელი იყო შენს, ანუ რაც გახსოვს, ტანკი ონლაინში, რომელი იყო ყველაზე კარგი აპდეიტი? აპდეიტი? ხო. მე ტანკი ონლაინს თამაშობდი, იქამდე ნარები ვაფშე არ იყო. ფათაშორის 1000-იანი გოლდები წაიყო, ჩვიდებოდა 100-იანი გოლდები, 10-იანი გოლდები და ეგრე. კარგი აპდეიტია, რა თქმა უნდა, ნარები, ნარები უკვე კაი დიდი ხნის არის, მაგრამ მაინც ანუ ეს XP-ები რო შემოვიდა, ნამდვილად კარგი აპდეიტია, აღმოჩნდა 500-1000 ჩემთვის ზვირია. და რავი, ეგენი არის ძუს კარგი აპდეიტები, რაც კარგი ქვია. აი ხა შენ დამის. კაი. Так. კითხვა დაგისვა როგორი? რამდენი ხანია ტანკი ონლაინს თამაშობ? ანუ მესამე წელშია რა უკვე რა. აჰა, მოდი ახლა სტადიუმი შექმენი. ერთი ერთზე. არა ბიჭო, რა სტადიუმი? რა მე ერთად ვითამაშოთ. ბიჭო, ჩვენ სა ყოველი ტური ვითამაშოთ. ფარმინ? ო, იესნი. დაი მაგარი ფერები დაიყენე. აი აი ეს ფერი ძმუშ ძანგთხოთ. აი ამებს არ მოგწონს თქვით რა. ნიკას არ მოწონს. ხახო, გავს რაღაც ვარგის ტალახის ფერს. ხო და ბიჭო, ხო მოხომ არა, საკეთო ფერი არის რა. ანუ მოდი, ანუ ერთი ერთად ვითამაშოთ და ხახ ვაჩვენოთ ვინ უფრო ძლიერია, მე თუ შენ. ბიჭო, შენ ბევრად მეტი ემერცი გავს, ამიტომ შემო რამე წესიერში რა. მოიცა რა, ბევრად ერთი ემერცი, ბევრად ერთი ემერცი ჯერ ერთი, იმიტომ გავს, რომ ბევრად შენზე მაგარი ვარ და ბევრად შენზე მაგარი როგარიყო, ბევრად მეტი ემერცი არ მოყოლებოდა. ბიჭო, ორი წელი ძან ხო მაგაზე მე ვილაპარაკოთ, სტრიმი არის. შენ კითხვას მინუსოს, კითხვას. ხო. ორი წელი. ორი წამი. კითხვას, შენი კითხვის რო არის, თუ ჩი მე უნდა დაგისვა, თუ შენ უნდა დამისვა? მე, შენ. აი, არ დაგისვა. შენ ხო მეთების ბაზარი მყავს მე. ძი აპდეიტი. ან ზამბერს ხონია და ხა ჩემლებელზე ემორებიც კი, მაგრამ მე ღარიბი ვარ და რა ვქნა. ბიჭო. მინი შენი წურში და კითხვა დამისვი. შენ ცხოვრებაში ყველაზე ცუდი აპდეიტი რა არის? ყველა ცუდი აპდეიტი ტანკი ონლაინში ესეთი არ მახსენდებოდა. მოდი კითხვა შევცვალოთ და სხვა კითხვა დავისვი. კაი. რავი, არ მახსოვს. კაი, ხო შენ დამისვი რა. ოკეი. ონლაინზე მეტად რა ტური გიყვარს? ფამიასნი. კაი, მიდი ხო შენ. კაი, მითხარი შენი რამდენი ტანკი ონლაინი გაქვს გაუქმებული? ანუ რამდენი ტანკი ონლაინი გაგიტეხეს? გამიტეხეს? ხო. გატეხო და ერთი გაუტეხიათ. ეხლა შენ მითხარი. მოდი, კითხვით, კითხვა, კითხვაზე კითხვით გიპასუხებ და მითხარი შენთვის რამდენი გაუტეხიათ? 1. ვა. აი, ციგო, ანუ ეს გამიტეხეს ჯენარო და ანუ მე შემოდვამ ჩემს ძმას ხოვე დახმარება, გააკეთა რაღაცები და ისე შევედი რა. მიდი ძან ხო რა, შექმენი ფარმი. ო, 2-2-ზე ხო? ხო. და შენ ხო შემოხვალ ჩემსკენ? მიდი კითხვა გამოუშვი. ხო, იფიშო. შენი საყვარელი კომბო და მისახელე. კომაში ფერი იცვლება?
არაფერი არა. აი, მაშინ ჩემსა ყოველი კომბო ამჯერად რაც მაქვს, ანუ ჩემი ლეველისთვის? არა, არა. ანუ ხო, რა ამჯერად რაც გაქვს? ამჯერად რაც მაქვს, ჩემსა ყოველი კომბო არის, რა თქმა უნდა, ვიკინგთვის ემერთები და ფერი სტორმი. და ანუ აი, ანუ ეს ესაგი საუცებ რა მაგასთან. მიდი. და რა გინდა რომ გქონდეს რა? რა კომბო გინდა რომ ანუ ახლა მე ხუთ კუბზე რო ვარ, ანუ ემორები ბევრი ვერ მექნება, იმიტომ რომ ლეველი ბევრი უნდა და არა, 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 ანუ ბოლო ლეველზე რო იყავ. ჰა, მაშინ მინდა მქონდეს ბოლო ლეველზე რო ვიყო, რა არის კარგი გამოსადეგი? ანუ ასეთი ერთი არ მაქვს, აი სამი თუ გინდა სამს დაგისახელებ, სამ ერთგვარი. სამი დამისახელე. პირველში რა თქმა უნდა იზიდა. შემდეგ რა თქმა უნდა ტვინსი. და აი მესამეზე ან რელსა, ან ფაიერი. აი, ანუ ხედა ძირები. აა, შეშას თუნდან კი. ანში ყველაზე მეტად მომწონს ვიკინგი და ვიკინგი M3 არის, ა ვიკინგი M3 X3 არის თავწება. ბიჭო, ეს ერთი დრო შეგან მოიტანე, შენ ეს შემოვიდა, მე შენ გადმოჩუჩულები ჩემსკენ. ჯუნო მესვიე. და ყველა ერე. აი არ მისწოდო რა. აი რა გულა. გასა ჩემჯერია ხო? ა შენჯერია შენი. ჩემი? ხო. აჰო, მაგრამ ხო? თემოდი მიპასუხე შენი ტოპ 3 ყველაზე კარგი კომბო. რითი ხდება? კაი. პირველი კომბო ეს არის, რაც ხო ყავს. მოდი ბიჭო, მომისმინე რა. არავინ არ შევოდი და მოკლათ ერთ მაგრამ. კაი ბიჭო, არა, არა, ერთმანეთი არ მოკლათ რა. შენ მოდი აქ სადგარდი ხარ. კაი, არ მინდა, შენ ბეროზნაც ერთი ყავს და ბლატაო. ეს დადგა რა კითხო და მისვი? ტოპ 3 შენი კომბო. ჩემი ტოპ 3 კომბო. კარგი. ვაი მე ჩემსკენ შემოდი, ვიღაც შემოვიდა შენსკენ. ვიცი. ჩემი ტოპ 3 კომბო არის. პირველი რაც ახლა გიყენია, გავიდე. ტიტანი. აუ ფერები სახელი არის. ფერების ახალი არ მახსოვს, არ ჩავთვლი რა. აა, აი, ტიტანი და ტიტანი და შაფტი. ტიტანი და შაფტიც კაი კომბოა, გეთანხმები და. ახლა მიხარი მესამე, აა, იღებ ეს 23 და ვაიმე. უცხოი შეთან დედენად მოვიღოთა. ანუ ახლა მესამე, ხო? ჰმ. ვიკინგი და იზიდა რა. ჩემის ანუ ეგეც მაგარი კომბო არის სერიოზული. ბიჭო, უკვე ბიჭო დაგაჭა. მე ვიბიო ისაგები და თამაში ისაუბრე. აბა, აბა, ნეგატი. ხოს ნეიჯიდა რა ვიყვარდათ ხო? 1 კილო. რა ვიცი, შენექსი მოდი იზიდები ვიყოთ ე და რამე ანუ იზიდები იმებზე რა ქვია მაგას. და ფაიერი. არა. და იზიდა ფაიერი. ანუ მე ვიქნები შაფტი, შენ იზიდა. მე ვიქნები იზიდა, შენ იყავი შაფტი. აი შემოვიარ ლომი იზიდათი. ეხლა დაგისვა კითხვა. ატავიდა ჩვენი ლომიიზი და კითხვა, იო, კითხვა არ დაგავიწყდას. ანუ რო შეგეძლო სამ ადამიანთან თამაში, ვის აირჩევდი ჩემი ჩათვლით? ანუ მე შეიძლება რო ამიშიო რა. სამ ცნობილ? ანუ ნებისმიერ, ანუ სამი თამაშობ შენ და კიდე ორი ვიღაცა. რა თქმა უნდა, თემურგო არაზე.
და კიდევ ერთი? ხო, ანუ შეიძლება მეც. კაი. თემურგარად რა თქმა უნდა და ირაკლი დემირი არ თამაშობს, ხო? არა. არ ვიცი. მე არა. არა, მე ანუ შემსრულდებოდა შენც რო ყოფილიყავი და შენ არ დაგიძახებდი. აი, ნუ კაი, ესე იყოს რა ერთი. და ახლა შენ გიწე. როიცოდა მეც მოგვარდა საერთოდ ითამაშებდი. ვიცი. ვიდრე თემ მოგვარდა, მაგრამ მე ვასება. მეცა. აი, დაიწყავა თქვი. მე მოგვარდა მო ტანკის საევასება ეგრე. ჰა? თემურა რომ მო ტანკის საევასება. მო მე ტანკს არევასება? მო ტანკ, აი, კითხო კი არა. აბა. შენ თუ მიყვარ თემურგვარაძე ძალიან, უნდა მითხრა თემურგვარაძეს ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი კომბო. ვიკინგი. და ვერც საყვარელი კომბო ყავს მაგას. არა. აუჩო, იმახსოვს მარა. ფადაჟო, ერთ-ერთ let's play-ში ნახსანებიცა. თემო გვარაძეს ყველაზე რა ქვია ეს კომბო არის რა ქვია ვიკინგი M3 და იგი და M4. ვიკინგი ხო თქვი? ოღონდ აგა და მოიცა ჩემი ხედვა, აბა რა ხდება? ვო, ვიღაც არჩი კომა კიდემ ვუო, არ მოეწონა. რატო ვუე? მიდი ეხლავე დაბლოკე, ეხლავე დაბლოკე. არ დატოვო, დაბლოკე ეხლავე. მოიცა კაცო, მოდერატორი წოდება ხო გააკეთე. მაგრამ ძალიან ხوارდა არ და იმ არ იმას ქნა რა. ოჩა მაგ? კი. აა, ეგრეშე. ბიჭო, არ დაბლოკო, ცოტა ხანი არ დაბლოკო, ცოდო არ ცოტო. ხუთი წუთით მიგესაჯოს დაბლოკვა. ბიჭო, კიდევ ოლ ბლოკა ეგრედები ნუროთ. არჩის არ ვუყვარ, ბაჭე, და შენ გიყვარდი. აუ, ბიჭო, რა, რა ქვია? ირა იმას ქენი, ჩაბუტარე არჩის. აი, ცოტა ვარ, ბიჭო, რა ბოჩი ქენი ეგრე. შენ შეგიძლია მოხდა. დაი რა ცოტა ხან ეგრე მე მოხს. აი. არ მოწოს ბლოკოს. უბიც საბოლოოდ დავბლოკოთ. არა, ბიჭო, საბოლოოდ მურში არ დავბლოკო, ჩემი მომხმარებელი არ დავბლოკოთ მურში საბოლოოდ. მომხმარებელი არა ისა. ვუო, დაგიწერა და ჩემი მომხმარებელი. დიდი ამბავი. იმაზე არ დაობენო ხო არინა თქვამი არ დაბლოკო. შო 60 დაბლოკე. აი მოხსნი 60 ბლოკს. მომხმარებლების დაბლოკვა. აჰა, დროებით დაბლოკოთ. თუ 60 დაბლოკოთ. 60 დაბლოკვა. იწვევს نيكოლოზის 60 დაბლოკვასა. ხო და მე დაბლოკე 60 შენი არჩიკო. არჩი კონცეს აკრძალვა გაუქმა. შენ ხაიშა დაბლოკე. აღარ დაბლოკო ბიჭო. ნევიდე თაბა არჩიკოს აღხდე. მოლი გამომწერი. და არც ერთი ვიდეო. შენ ძალიან გავაგზე, ამიტომ შენ მოგესაჯება. ვაიმე, ბიჭო, ვიღაცა შემოვიდა დროზე, ჰა, დედო. ვაიმე, მაგას თუ არ მოყურებდი, ბიჭო. ვაიმე, მაგარ ჩირმა, ძალიან ცუდი რაღაცა ქნა ახლა. ნიკა, დროშა მე მაქვს, ბიჭო, მოდი. დროშა, დროშა.
ხოცა მე არჩი და ფიქრობ კაცო. შენ რატო დამბლოკე მე, ხა? ხოლო მიბლოკოსაც. ვიარ დაგიბლოკე. ბლოკა. აი არჩი ხო შენ მიიღე რა თუმცაღები იყო. ბიჭო, ბიჭო, რა და ბიჭო, აუ რა გასაუბრო. სოიო, შენ გრაზი სამადი. შენ რა პონჩი დროშა რა პონჩი დაიღო მაი. ემიკა. აჩიკო ვიღაც აჩიკო ეხა ისე უხარია რომ გამოვაჩინეთ ჩვენს let's play-ში ესე იგი, ისავ აჩიკოს მინდა დაუბრუნდე. შემო აჩიკო. რატომ დაწერე ვუ? ვუ დაიწყა დაიწყო. ა? რატომ დაწერე აჩიკო ვუ გამაგებინოს ახლა? ხა დავისწავლობს იქნება ბავშვი. ა? იქნება ინგლისურს. დასწავლო? ინგლისურს. თუ გემოვნებაზე არ დაუბენო. તો ગાડી და თან დაქირო, მიდი ერთი ორი სამ წავიდა. კონტენა გადამფარე. ბაბა ხვადი შედებირო. ბიჭო მე მივდი ბარ, შეიგიმტობე ამაზო. ე რა გავჩიტე. მე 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 არი შეიგიმტობე ამაზო. ბიჭო. მოდე. და ის მომავალი ძახო. იო, თუ ისე უნდა გამოვიძახო ჩემი ემე. მიდი ბიჭო, მიდი. და ხევა, თუ რიკა შეგერმა. მიდი ბიჭო, ჰა, მოდი, თუ გინდა მოდი. აი ხა, ის გამოვიძახე. ვისაც აი წერი ფიქრები რა ამას გამოვიძახები. მაგრამ ეს ასია. მე ამოვიძახე. ბიჭო, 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 მოვიდა, მოვიდა, ჩემი კაი. რიკოშეტი! რიკოშეტი! გამოუჩი, აბა გამოუჩი, გამო, აბა ძმა, გამო, აბა გამო. ბიჭო, რაღაც უმართალი გადაიმო! დამცხრილეს, ბიჭო. გამოდი ბაბა, გაბუკანე, ბულო გაბუკანე. სამი. თუ დარიყოს მაშინია გასვლა. მე არ მაშინი. ნანა, ნანა, ნანა. დაი ხვარდიები გავაკეთოთ, ეგინდა? ხებს არულს ხო? ხო, ვიცი დრო იყო. ჩემი, აი დაგისა კითხო. მე რო დროშა დავიცვა არ გაწყობს. მე რო შენ რო დროშა დაიცვა? კი. ო, დაი. მაშინია. მიდი კითხვა, კითხვა, დროშაზე არის დაიბო. აი, თუ გახსოვს ყველაზე კარგი წაი რა კომბო არ გიყვარს ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად მე არ მიყვარს. ეხლა ანუ ხსოვება ეს კომბო უყვარდეს და ყველა შენი ვიდეო. ოგი დაო. ჰა? ოგი დაო. ოღა შეიძლება დაო. ბიჭო, გოდო. აი, მე მეძიძება. ნიკა, დამიცავი ძმურში ეს მომიკალი. ხა ხარაბა. მოგლეს უკვე. უკანი? და კომო გეძიძება, ჰა. ო, მე მეძიძება ყველაზე მეტად. ვას ის მოგი.
ვასპის მოდი. კი. შემოგი და ვასპი. ატატო! მიდი ბიჭო, მეაცხრილე ბიჭო. ეხა მართლა მომეკეტება და თუს გამოვიძახებ სერიოზულად. ხარჯეთ ნარები, გაატანე დროშა. შენი რა მიდის, ბიჭო? ნიკოს გადაეკეტა. აა, გოლბოქსი რო იყოს, რა მაგარი იქნება. ეგრევე ტიტანია. მეკი ეგრევე ვიკინგი. გოლბოქსი რო იყოს, სერიოზულად დაგიწყობ. ლაივის პოჩი. ਦੇ ਮਤਲਬ ਮਮਾਰਾ ਇਸੇ ਸ਼ੇਲੇਵਾ ਰਾ ਸੇਨਾ ਮਚੇ ਚਾਖੀਏ ਆਂ ਕੁਨਾਚ ਮੇਚਾਵਾਲਾ ਮਾਲੇ ਦੇ ਸ਼ੇਨ ਗੋਲਤੇ ਜਾਦੀ ਮੈਂ ਖੁਦ ਕੰਮ ਚੁਨਾ ਮੋਕਰੇ ਦਾ ਸ਼ੇਵੇਤੀਏ ਸਮੋਕੋ ਮੇ ਵੇ ਮਖੇਦਾ ਵਾ ਜਮਾ ਅਗੇ ਤੁਸ ਸੁਰ ਖੇਦਾ ਜਮਾਓ ਉਹ ਜੇ ਤੁਸ ਕਾਨ ਜਾਨ ਸੁਦਾ ਦਿਸ ਕੋਈ ਸਿਓ და მე ეხა და რა ქვია ნახამები უნდა გავდო ნინა ხლაკა გავგეთ აბა იმედი აიწევა არა იწია იო დანახმარე ჯოჯე ვერ გახმარები და მე შევედავ რომ ვერ მეხმარები. ჰა, ელა ისეთი კომბო ვარ რომ. ეუ რა ნაღმი გამიქრა რა ვაფშე არ თამაშობ. კომბო გადავიყენე. რა გადაიყენე იგივე ხარ. არა, ეხლა აფეთქდები და გააკეთებ ახალ კომბოს. და ისეთი მაგარი კომბო არის. ჰა, ჩემი სპორტი გაშეხედე. მაე რაში უნდა გამოიყენო თუ არა გოლნა გოლებში აუ რა გქმოვ აუ ოპა პაპა აუ საკონდი რა იყოს кайფო აუ რა სური აი მე ვიჯოსიო განარა ამან. სმოკმა განარა მოიწევს. მოდებგენშო. წაგებული არის ეს ხელი რა. სმოკმა მოძი. აუ ნარა შეძა წაჭაი ხო. ნიკა არ წაყვე ჩაგეხება ე დაიწოხეს. არა მოძი. ვაჩე მე მე მიკეთა. ნიკა ფუჭა. ფუჭებს ამ ლაივს რომ რა ჩემო ფიჯო ფიჯო მოკნე შე სმოკის შვილო მოკალი განარებული სმოკი მოკალი სმოკის შვილო აი ხა ანუ და მოკა სმოკის შვილო სმოკის შვილო მოკნე შე ვულკანო ეს ვულკანის მოკალი სმოკის მოკალი და სიცოცხლე ავიღე მოდი გორ ბიჭო გიცხო როგორ შემიძლია. ახი ხალხი მოვეკრულები. გას მოკიცევ. რა დაღალავდე? რა გინდა ხშობიქანო? ვერ ხედავ რომ გადამეკეტა? ვერ ხედავ რომ გადამეკეჭა უკვე? გას მოდიხარ, ჰა? შენ რა გინდა, ჰა ბიჭო? აფიშ. გაგინდო აზა. ჯორა ორასის ტრიბიჭო შენი რომ
მოკამდი გა მოდივარ და დაგერხა ბიჭო ჩვენ სულ ცეცხლი იყო ეს რაღაცა როგორ მოკალის მოკი მოკალი ახა უხრი უხრარი ხერიო ხე ой чаба რა ხდება ვიდეოზე რა ხდება ლიდერობის არანაირი ზემოთ კომენტარი არ არის დაბლოკე სამუდამოდ ის ბიჭიდა აუ სამოკი ისე ბიჭო დროშა რა კონჩი და ჩვენია გაცხოვა და ეფი არ მინდა რომ მოეწრეს აი ხა ვეღარ წაიღე ომლეტ არ გავიდეს რა და ერხე ყველა და ახვიდეთ კუესტილი კელი დაუდი კელი კუესტილი კელი და ახლა 10-იანია და 2 წამით შეიძლება გავიდე და მალე მოვიდე მიდი მაგრამ არ დაგვიანო რომ მოდერატორი წოდებ მოდერატორი ხარ მაინც თურავე კომენტი იქნება იცოდე არაფერი არ უხრა სულ რომ გაგინოს მე უნდა მიბლოკო სახეში რა ხდება აბა? რა ვიდა ტურს ვეძებე? ან ისეთი რომ ანუ ცოტა გავიხაჩო სპონჩი რა. დენაშენი 5-ისთვის მოდის, ხო? მმ. ანუ 15 წუთი ანჩართო და დაამთავროთ. არა, არა, ბიჭო. ნახევარი საათი აკლია, ბიჭო. სანამ ჯერ იქნება რაღაც საქმეები აქვს, მე სანამ მოვა და მე სანამ ჩავიცვან და წავალდი კამბრე რა ხუმელობი. კიდე ერთი საათი მაქვს რა მეთქვილა. აი. ნიკა. სერვერი გამოიცვალოთ, ბიჭო. ჰა? ეს ამ სერვერზე გადადი. იორთან გავდა არ გიგონოს რა? გაგიტიშე. ჰა? გაი. აკაცაკე სერვერია დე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 დ
სანამ ნიკა გავიდა ჩვენი გოგო და ეს კაიტური არის უცებ გადავიყანეთ უცებ სნაიპერი და უცებ წავიდეთ მასაკლავატა ეს ჩვენ ბაზაში დავჩეთ კაი ადილი არის ჩემი და და სნაიპერი მე არ მყავს ამეთი მიგეროთ არჩემასებ ძალიან ცუდად მარ
ეს ადგილი არის ევიდან. ყველა ბერთა ებერგება და ბევრიც ხდება. და ბევრიც კლავს ევიდან. Rahat be baba. Rahat bir de tur söyleyeceğim gençlere bir de. Akopila katveli. Da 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 da. Yo. İnaçı komik da dislike guys video. Ra? Yeah, I'm ready to dislike you, so you might check on Gauk as well. I'm for a baby, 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 I'm for a Rahat çizgi aram, mene dislike yarıyorum getirdim. Ne çözü var ki, var olsun. Dislike'e bir yarapışlar, bu izos.
Droga, ogatot parodijebi. Io! Ekli, šadīšan live streamzē? Klau, ševeri. Nīgā, tanko, nu, gadau. Nē, adami, nē, adami laikēbija. Tūkēn eka dava laikēb, da oli laikēk, neba nākāv. Mīdī. Ezi mēs uēbs homi, nīgā? Eka, gīdē, ame eka me dava laikēb. Da oli laikēk, neba. Mīdā laik. Lai? Dava laikē. Hovo. Gardu da dislike, eh? Me aci go da dislike. E te devo le bra. Kai, mo ga to. Era droga. Fatto da la, ora ne da mina ara sta mo des rapia. Kai, me da ni ga. Aci go, aci go. Ni ca parodia, vi dai, sa però il parodia. Dai, e cande la chance. Rogagi geto, shen manchardi, manchardi nekav shen tauta. Midi ra. Irojshin gaga geta. Rogagi geta metki, parodia. Warming up with your out to the Musaham of this America, what is on this life? Oh, which are who the story of the Miani? Oh, warming that. Tony! That was the idea. Jagas, is it a moat not kiddie what? Huh? Is it a moat not kiddie what? Gag at a bitcho. Მე შეგუნა გამეკეთებინა და არავის გააკეთებ. ეხა მე. ოველ სიმღერა გამორჩე, აუ გამორჩე რა. კი დებილობა არის, აუ გამორჩე, აუ. ცუდი პარტია იყო. აბა მინარი. მე ვარ. და ეხლა შე. და ეხლა ლიფტი ვარ. Da, nu bagoca, pinta eta dra, nu mitzlovan. Dai. Dai tronika bra. Ba. Anu mie sama da ragatsa, imats mie sama da. Ni gakitsqus dra sakiskhav ra. Ra sakiskhav. Modi mori tavidan davitqot, me moqvebi am istorias. Me da yu matematikidan moqvar da vart elchi ragat kasan eta da. Ra kuya. არა, მე ვყვები, მე ვყვები. არა, შენ ხვები არასწორად აღიარე. არა, მე არ მეკითხავ პირველი. მე არ მეკითხავ პირველი. რა ქვია, შენ შენ მოიცა ეს. ჯერ შენ გკითხავ, რა ქვია, ანუ ჩვენ გკითხა რამდენი წლისები ხართო და მე მე ვუტყვი, მე ვკითხა თქვენ რამდენი წლის ხართ თქო. და მე ხო, ანუ მე ფსათულზე რომ დავიდე და კარგი რომ გაიღო, იომ დაიწყო, მიბძანდით, მიბძანდით და მე მე მიბძანდით, მეთქი, მიბძანდით, მეთქი და პირველზე რომ ჩავდა, რა ქვია, მე რა თქვი მიბძანი, მე იომას თქვა მიბძანით და იოს ისტორიაში, იოს ფასში ვითომ იოს აუთქვა და სულ მე ვაბრალებ, ვითომ მარტო მე ვთქვი. ბიჭო, მე კიდე, ანუ ხალხო, მე ნიკამ თქვა რომ მე ნიკამ გითხრა რამდენი წლის ხართ და იმან 40-ზე და ანუ 50-ში 52 რაღაცა იყო და საერთო დარგით ყობავთ რაო. ვაიმე, ვაიმე, შენ დათქვი. მე არ მეთქვია. მე არ მეთქვია, ეხლა ნიკა. აუიო, ნუ მაბრალებ ძალიან ხო. ბიჭო, მოგო, შენ ნუ მაბრალებ თორე. იო, ნუ მაბრალებ. აი, მოიცა პარტია უნდა გამეკეთებინა შენი. მოიცა. ეხლა ტაკ ტაკ ტაკს გააკეთებ. ხო, ისე. Кай гофозен. Кай, так, давичкот да. Не вар, не вар, не вар, не вар, не вар, всё. Мойся, вомнего, кай так. А, бе-бе-бе-бе-бе-бе. А! Так, а,
იო, როგორ არის შენი ჯიგო? ხო არ გაგიფრინდა ჩემო საყვარელო? ხო არ გაგიფრინდა? აი, ხო არ გაგიფრინდა, გამეთ პასუხი. იო, ვაიმე, დღეს რძის დალება დაგავიწყდა, ხა თავი მოიკალი ეგრევე, მიდი. დღეს მგონი რძი არ დაალევინე და მირი თავი მოიკალი, მიდი. აუძუღებ რა, დაუგაპო. მიდი, მიდი აუძუღ, აუძუღ. კაი, ახლა ისე, კაი, ახლა დავედოთ. ახლა ისე ნებისმიერი YouTuber-ის პაროდია. კაი, მე გავაკეთებ რა ქვია, ირაკლი გეიმერის პაროდია. სამათ ხმით ვერ მიგავსები. ბოჭო, რატო მითხარი? მე უნდა გამომეცნო. ბუდიში. ეს არა უშენ შეიძლება არის, რა. აი, მე დავიწყე პაროდიას დააკეთე. კაი, ეს დავიწყე პაროდია. გამარჯობათ, ჩემო ერთგულო მაყურებლებო და ჩვენ თამაშობთ ჯედია ხუთს ონლაინ. ხო, გიო ცაქარი, გიო მესამე ხალხს, გიო. ხო, და ჩვენ დღეს დავატვინგოთ. აი, არა არ განახეთ. აი რა, აი ეს მომკა. აი ხომ ძალიან დღო. ეხა მე გავაკეთებ გიორგის გეიმერის პაროდიას, მიდი, მიდი. მიდი. გამარჯობა ჩემო მეგობრებო. ახლა მე გადავიღე მინეკრაფტს, მინეკრაფტეს და აქ ირად შემოგვიერთდება. ირა. ირა, აბა გძახარ გადავიღოთ მინეკრაფტე. ვაიმე, იო, რა გავაკეთეთ? ნახევარზე მეც ირაკლი და გიორგი გეიმერი უყარდა. ეხა ჩვენ ჩვენ რო გაფრთებიან? არა, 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 მომისმინეთ ეხლა. ჩვენ კი არ ვაჯარებთ და რაღაცა. ანუ უბრალოდ ვაკეთებთ პაროდიებს, კი არ ეწყინოთ და რაღაცა რა. თუნდა მაგათაც გააკეთონ ჩვენი პაროდიები. არა, მაქვს პრობლემა, პირიქით გამიხარდება. გავწერი მომიმატება. არა, ჯერ სიოს ისეთი ჩევაქრო. რა ქვია? აი დავთვალოთ 15 დისლაიკი და ორი ლაიქი რო მუხარია. ვიცი. ინტერო შეხედავ რომ უყურებენ ვიდეოს. ხათაშოს მე იოზე განთქმული გეიმერი ვარ, იმიტომ რომ იოს 34 ვიდეო აქვს და არა აქ ყველაზე მეტი 100 ნახვა და მე სამი ვიდეო მაქვს და 1000 ნახვა მაქვს ყველაზე მეტი. იცი რა არის უბრალოდ. კაი ხო მომესმინე. ნო. კაი ხო ვიცი დრო არ ეხლა ჩემი ხო? აი შეიძლება ვიდეო. კაი. აუ, ტოტო. ირაკლი გეიმერი იღებს ფულ ბატლს რა. კაი, მიდი. ეს აიწოთ. გამარჯობათ, ჩემ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ. არა, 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 იო. ახო, აი მოცა გამარჯობათ, გიორგისა თუ ირაკლისა. ანუ რომელიღაცას ხოცა? მოგესალმებით, სულყელას, სულყელას, მოგესალმებით, სულყელას. გამახსენდა, გამახსენდა. მოგესალმებით, ჩემო ერთგულო მოყურებლებო. დღეს შევიღოთ ბულბათელს. ვერ მოთხოვა რომ გადამიღო ბულბათელს და ჩვენ ვიღებთ ბულბათელს. ხო, კაი, ნუ გიორგი საქარი. იო, ბულბათელი, არა, ბულბატლე. ეგრე ამბობს. ხო, გიორგი საქარი. ხო, გიო, ამაიღე ხმა. აქ ვარ, ჩემო მეგობრებო. ირა, ირა, დავით. კიდე მე გავიმარჯვე. ვაა, ბიჭო. შეხედეთ რა უნდა? ირა, ეხლა უნდა. ვაა, ჩემი, კაი, მესამე ადგილზე გავედი.
ჩანჩქერს ამბობს რომ მე დანდობა არ მიყვარს თამაშიო და აი დაიწყებს გიორგი რა ანუ არ ხო მოდა კითხვებზე გადავიდეთ რა ერთი კითხვა მაინტერესებს ერთი კითხვა მაინტერესებს და მოსაგის ფოტო გამოწევი მე ორი წამი დავთარვინე და ანუ მოკლედ ვინ არის შენი ყოველი საყვარელი გეიმერი ანუ ითება ირაკლი გეიმერი, თემურ გვარაძე და სხვა, აი ნიკო გეიმერი ხო არა შემთხვევით? როგორ? ნიკო გეიმერი ხო არა? ანუ არა, კითხვა გამეორე კითხვა. ჩემი საყვარელი გეიმერი, ითება ყველა გეიმერი. უშენ გეიმერია წერე თუ შეიძლება თემურ გვარაძეც? ა თემურ გვარაძეც, კაცო შეიძლება ირაკლი შეიძლება. კაი, პირველი მინდა თქვა რომ ერთი ახია რომელიც მეძიზღება ნიკო ვოლდი ნიკოს ვოლდი გეიმერი არ არის აღიარეთ ხო შემიშა ნიკო გეიმერი მაგ ნიკო გეიმერ შეზე მეტი ლაიქები აქვს შეზე მეტი სუბსკრაიბერები აქვს და შეზე მეტი ნახვები აქვს ხვასთან შორის რა უფრო მეტი სუბსკრაიბერი მყავს 13 სუბსკრაიბერი მყავს და მე 18 მყავს ჰა მეც 13 იმყავს. აი მოიცადე. მე კიდე, რა ვიცი, 10 დისლაიკი და 7 ლაიკი მაქვს ხვათა შორის, რა. სამი ადამიანი. თემურ გვარაძეი? იო, წამოჭამე. არა, წამი. რა? ნიკო გეიმერი? ხო, ხო. ჰა? ნიკანაირად კოტრიალო, ბიჭო, რა. ლაიფსტრიმი მიმდინარე, არა. რუსო როგორ ხარ? ლაივ სტრიმში რუსუდან კიმერიზე მეთქი. მელიქიზე გაბუჩდა. აი ახლა რა. ხო. აი ახლა მოყვე ბოლომდე რა. და გიგოს კიმერიზე მეთქი. მელიქიზე გაბუჩდა. ნიგა ძალიან თო ჩაუწიე სტრიმის ხმა გამოუცეთ, რა ჩემ. ბიჭო 50 წუთი არას ვიღებთ. ჰა? 50 წუთი არას ვიღებთ. შენი ათი. აი, მაგალ. ხო, მოიცა მოყვე ძალიან ხო ბოლომდე რა. მიდი. ხო, დამანებე თავი ლაივსტრიმი არის ახლა თუ ბუტკა. ბუტკა რა კარგა თქვი. ხო, აი დავიწყოთ. ფუტკა. აი. ანუ ესე და რა გიდეს თუ მე ნახეთ რა უდეს გულშიო გიორგისა და გიორგი ამბობს რომ გულში გული მიდევს რა უნდა მეტესა და კარ მიდი ამოიღეო და მოდი ყენით ამოვიჩი კარ მომიტანეს ამოვიღო რა და ანუ წასი რომ რა იყო მაგაში ვერ ვიცი მე რა უწყობ სტორი რა შეიძლება გულურა ეს აი, ეს რა ნიკაცერი არ, ნიკა აკეთებს პაროდიას, ან ისტორიას ხვება. აი, მე ვაკეთებ პაროდიას. თუ მიერ ვაკეთებ შვილი. ჯამე, იონე. თუ არ ხურე შვილი ლაივსტრიმსა. რა ქვია მას არ ახიზებ? შვილი, რა ქვია მას? შვილი! ხო დედა. რა ქვია მას რა შეხებ ახლა შენ? ლიკე სტრიმე, თუ ყურებთ ყველა ამ და ლინკეთ და subscribe-ეთ და view-ეთ. კაი, კაი. და კომენტარებს. ყველა მაგა. და მაგა ჩემი ჯერი არის, ახლა ჩემი. მე მიშველეთ. კაი, კაი, ნიგა ერთი კითხვა მაგ. მაგალითად, ჩემი კითხვა არის, რომ დედა შენი და მამაში რა კონდი შესაძლებლობა? ანუ და ერთად შეგეძლო თამაშს შენ დედა შენთან და მამა შენთან. ანუ რას იზავდი? გაგიხარდებოდა თუ არ შეხვიდოდი? კითხვა გამეორე. ანუ შენ დედა შენთან და მამა შენთან რა შეგეძლოს ანკლაინ თამაში? ითამაშებდი?
ეგეც კითხავთ, რომ რაღაც არ შევიდა, ძილაში არასდროს არ ითამაშა ტანკიონეში, მაგრამ ჩემს შეიძლება. ბიჭო, არა, არა, თქვა, თქვა მოხდა სასწაული. არ მოხდება, ეგრე სასწაული არასდროს. აი, ბიჭო, ძალიან გთხოვ, რა თქვა მოხდა, მიდი. ბიჭო, არა, უბრალოდ რომ არ ითამაშა ძილაში ჩემი. ჰა? ბერჩომი არ თამაშობს, მაგრამ ჩემმა კიდე შეიძლება კიდე უყვარს ეგეთი თამაშები და ითამაშოს, მაგრამ ძალიან ჩემმა არ მგონია. ხომ თქვა, თქვა წასწავლი მოხდა. აი, თქვა წასწავლი მოხდა, ანუ ვითამაშები თუ არა თუ რომელთან რომელთან ვითამაშები. აი, ანუ და ისინი შევინეთ საცარკეტულებში და ანუ ისე რომ წინააღმდეგე და რომელთან შეხვიდოდი. რა თქმა უნდა მომაჩემთან. რატო? იმიტომ რომ დედაჩემი ეს წყვილს გაისვრიდა და ისე გაუყარდებოდა რომ ბაჯი და გადახტებოდა. მოდი ახლა აი თემა ვაფშე სხვა რამეზე შევსვალ. აი გავაკეთო ის რაც გვინდა. მოდი ტელეფონებზე იმას დავრეკო და გავეღადაო თუ იმას გინდა. ხომ არა. სახელი შეუცვალე, გაიგე? მე ტელეფონი არ მოკლა, დედაჩემს ვიღადაო თუ გინდა. კაი, მიდი, მიდი, აღარ მერე ნომრები წაშალე რომ არ გადმოურეკო. შე ხორიზავდიე. ბიჭო, მე ანგარიში არ მაქვს. აი, მოკეთ, კაი, მოჩდე გავიღადავთ. ნომრები წაშლა არის, ცი გაფიცებ? კი ვიცი, მაგრამ ძან. ბიჭო, ერთხელ ნახე ვიღაც ბიჭები, ანუ ვიდეოში გადაუდგნენ ტელეფონებით და ბიჭო, მილიონ რაღაცა ნახვა ქონდა და იქნებ გაგვიმართლოს. გაი, გაი შეუცვალე სახელი. რეკა 5 5 5 5 4 3 3 3. ვერ გავიგე. აი ამ ნომერზე რეკავთ. რა, რაზე? ბიჭო, რა ნომერია? 5 5 5 452 313. დავრეკოთ. დავრეკე. ფოჩეცი აკნათ. რა? დავრეკოთ გავთიშოთ, დავრეკოთ გავთიშოთ, დავრეკოთ. არ, არ, ხმას რო ამაიღებს, იცი რა უთხარი? თქვენ მოიგეთ ავტომობილი გირო. არა, ეს აუთხარი რუსთავიორზე გადაარჩეთ თქო და თქვენ მოიგეთ ავტომობილი. არა, არა, ეს უნდა ხნა. რა? აი თუ მეკრე ოღონდ მე რა ჩასვიზავ? რას? ვეტყვინო მე სანამ ვერდეც უნდა დარეკონ. ხო. და მე ტელეკომ ამას გამორთავ. აი ვირ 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 დაიწყე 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 რომ არ გამბრაზდნენ ბიჭო. ვირ ბიჭო ნომერს ხო წაშლი. ხო არა, მაიც არ გამბრაზდნენ შენკენი. თუ რა მე დავაპარაკები. ფიქერი ჩართე და ჰა? ქალაქის ტელეფონი ხომ არ დაგაკ? ხო? მაღაზი გადაიღადავ შენ ვიღაცას. მე კიდე მე გადავიღადავები. ხომ არა, ქალაქის ტელეფონი ჯერჯერ დამჯერე და მეორეც მობილურზე, ანუ აქედან მობილურზე. არა, მობილურზე არა. ქალაქის ტელეფონზე. კაი, მოჩა მოვიდა. შუ, ჩემო, მაყურებლებო, ნიკა, რა დავწერე, რა ხერხა მაგარი იქნება? იო, მოდი ახლა ნომერს ავკრებ მე. 2 6 1 99 56. ბიჭო, რეკავე, მომისმინე. გელასთხოვ.
აღარ მოვარდა. იცი რატო? რატო? თავიდან გავდა ილიას ხმას და თურმე პაყარა გოგო ყოფილა. ალო, ალო. და გელას ხოვედო, და მე თქვენა აღარ შემიკავეს იცილი. იგი ეს დაალეკე ძაღლა გაისაუბრე. არა, ბიჭო, მიდი ახლა შენი დროა. გელა ხოვეთ. გელა, გელა. სახელი შეცვალე სტრიმის. ის მეგობრებო. არ გავიდა. იო. იო. მოდი დავედა. კაი ვიდი. გადის. არა იდეა. ეხა მე რომ დავრეკო და მე რა შენ? მეგობრებო, თქვენ არ მოიწყინოთ, ეხა გადის. აი ბაზაში როგორ არის? 591 205 205 054. ბიჭო, მაგდენ ციფრიანი არ უნდა იყოს. ვაჩა მე დაურეკა ვიღაცას 2 6 1 არასტორიაო ურეკა როგორ მაინდე ობიტო მეგობრე მეგობრები მოიწენენ ახლა რა პომპილია ჩვენ. მე ძა მე საკვიქა. ალო გამარჯობათ. ხო, გელა სახშია. არა პარაკები. და თქვენი მეზობელი ხომ არ არის? არა ვიღაცა ადამიანს ეძებ გელა. აბა და მინახე რო ელაპარაკები. დიდი და უბრალოდ და ანუ 2 მილი. არა ლაპარაკები, და ვინახე არა ლაპარაკები. ვისატყუებ ბიჭო? პარაკება. მე უნდა ჩადო ახლა. იო რეკა ჩუ. იო ჩუ მათ. კაცი შეეძო მე რეკა. სად გირეკა? დუს შენ ხარ? და გავდი რეკა ანუ ვიღაცებს ვაღადავ და შეხოვს თქვენი ნომერი აუკრიფე ბიჭო და ამაკრიფა რა ქვია 2 7 2 6 1 2 6 1 7 9 56 და ნიკო რეკა მეგობრებო არ გამარახე რო რეკა აბა მე. აკეთო. დამიდი. აბა ურეკავ. აი, მეგობრებო, ნახეთ რომ ურეკავ. დაიღეთ როზე. გადის.
არ აიღებენ ახლა. არ იღებენ და რა ქნა. აბავრეკა. ჩენოზე მედავრეკა. გადისიო. არანაირი ხალხია, რატო არ იღებენ ტელეფონს? დავრეკავ რა. ვიცი ესე მოქნა, და ესე მოქნა, რომ გელა სახშია, არა. აი ჯორი, არ ყვირო გელა სახში რა ვქნა ჩი. I like that. Live streaming, are going to show live streaming. Yo, we come as only maybe can be. Bicho, mami, si mire. Azora, ahora es así, dame, dame, dame. ¡Ay, ay! Bicho, si, a que nada. Oh. Te costa un recat. Todos los mamari a raxas en li. Oh, gran mayor, bato, gela, mi doda. Gela. Rahmet azori arar yogela. Kaçak o gada. Gada. Gela var koşu turi. Moketos. Kay mi vieja gobejestan dareke. Obvious number yards. Look what. Error chunica. Mirat ay nomer script of dance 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 რა კაი ნომრებს ისო ხო? მე გეტყვი რამე ნომერს. გეტყვი თქო ნომერს, გეტყვი. მიდი. რა ქვია? დაუშვა 551. აჰა. 230. Ну, а солдати. Ара, ара, солдати, гарик. 20, 20. Ара, ара, бичо. А момесмине ძალიან ხო რა? Аუ, ძალიან. გათიშე რა. ბიჭო, გეტყვი თქო ნომერს და რატო არ გინდა? 5 5 1.
230 და 130 ვცადოთ, აბა. ეხა მაინც აიღოს ვინმე. გელა მინდო და აზორი არ ყოფილა გელას ახში და დავინა ფაგ მო ლამაზო ვიდეო მოინე კაცი ხმა ქონდა არა ხალე იყო ხოლან მოხდითა და არ ყოფილა გელას ახში მეთქი მე ხო ჩაგავძრე რა მოდი ჩემო აი მოდი ვარ მოდი ჩემო ლამაზო აი მოდი ეხა ეხას გეტყვი ხო მე кайბედი მაქ აკრიფე ხუთ შენ ეხა შენ და მე გაუბნები ა кай მირი მითხარი არის 61 მე 67 აჰა ორი 67 81 საათი და მე ვიქნები გელა. არა, ვითომ ზურაბი ვარ და არ ყოფილა შენი ძმაკაცი სახლში და მე ვიტირე. გელა მინდო და როგორ სხვაგან მოხდი თქვენი მეზობელი არ არის გელა? ვაი, მე ჩემი რა არის? ვიღაც ხომაიღო და ანუ სხვაგან მოხდითო და თქვენ მეზობელი არა თუ აქ თქვენ მეზობელს როგორ მოიკითხავთ? ვერ გაგიგებ შუა პრაქში გაუთიშე. ჰა? შუა პრაქში გაუთიშე. ახლა ხენ დაიხოს ხოლანდარე. რა თუ არ მომდი შედეგენერატო? აუღა მე გეტყვი რა ისე. პოტილი და გაუთიშე. მიდი ახლა მე გეტყვი. დაუშვათ 5 5 1 ახუ არა არა 5 9 9 5 9 9 მოდი ისე 230 130 230 230 230 130 გელა მინდო და ვინ? ვინია? მე ზურაბი ვარ. გელა არ ცხოვრობს თქვენთან? კარგი. მეგობრებო, აგიხსენეთ რა თქვა? ჰორო, არა არა, ჰორო, შენ ახარ? არა არა, არ მეთქი. იო, იოანე, შენ ახარ მეთქი. ა, აუ, მეთქი ვინმე? мама ჩემის მაკაცი ხო არ არის თქო რა? არა არა, ვარ ზურაბი ვარ მეთქი მე რა. და გელა გელა მინდა მეთქი და არ არისო თქვენი თან გელა გელა, ანუ მაშინ ყველგან არა არ ცხოვრობ თქვენთან გელა თქო და ვის ატყობ ა? დედა მომიკლოს ახლა დედას გეპიჭები. мама ჩემთან დაგარეკიდე და. ვალა? ჰო. იო, მაგიტომ გიცნო. და ჰორე ჰორე თუ რაღაცა არ უთქვია. თმუში არ უცხა. кайна дебили ხარ, ზანგ თხო. მაგრამ ხალხო მე აგიხნინათ მოხდა მე და ვარ კიდევ ზულოს мамаჩემთან და ამა მოიგონა რაღაც ჰორე ჰორეები და ეგ мамаჩემს არ უთქვია და იო იცნო და ამა ზურავიო გელაო და ატე ხალხი ახ მოვი ბიჭო ბიჭო მამაჩემს არ უთქვია
სტრიმი არის საათი და 15 წუთიანი. კაი, გამოთოთ, დავამთავროთ. კაი, მოკლედ, ესე გამიღადავა ბატონი და ბილინიკა. არა, მაგ ერთის დამარეკინა, ერთი ნომერი მითხარი შენ დავსო. აუ, ბიჭო, ზანგთ ხო? ზამ მომიწყდება, ბიჭო, მომაშინთან, კაი და დახალებილი. კაი, ისა რა გიცნო და რაღა აზრი აქვს ჩემს ხმა? მე ვეტყურა, მე დავარეკინეთ ხო? რანა გავი ხა, რანა გავი. მიდი ახლა მითხარი ნომერი მალე. ჰა? მიდი ხა, კაი. What's the matter? Ви? Кадис. Ме гадаве, вихо, вигатастор марекине. Шени хмар месмиш. Винто да мара аравис араке гвит телефони, ара чем пехебу. Айре! Алло. Алло. Аригებს, кай ერთიც მითხარი. ნებისმიერი ქენი შენ, აუჯო, მაგარი მიწდება, кай რატო რაპონჩი ქენი? 2 6 1 99 34. Кай Алло. Геласт ხოლეს თუ შეიძლება? ისა ბანკიდან მიყავშირდებით და გელაც ხოლობს მან. დავინდოს თქვენი ნომერი ხომ არ არის და ნომერი ხომ არ მეშლება. არა, საჭირო კარგით. ბიჭო, მსობლებს დაუძახებოდ არა, საჭირო კარგით მეთქი. აუ რა, ეთყვით რაც მოხდა. აიღო, ვიღაც პატარა ბავშვმა ეს ჩემ ხელა იქნებოდა და ამ ჯერ გელავარ მეთქი. გელახვარ ხარ უცხო და არაო. ამ თქვენი მეზობელი ხარ არის და არა არ ვიცნობ ხო და ანუ მერე გითხარი ბანკიდან რეკავთ მეთქი და აა ბანკიდანო და დედას და მამას დაგალაპარაკებს ხო და გული გამჭირე გავთიშ. არა, საჭირო მეთქი და გავთიშ. ეწუს და ჩემი ხარ მოვიდა გადავიხედო. Ай, я вам тоже в стрим сегодня, как я тебе говорю, там. Нахуй, нахуй. Я сейчас тоже в стрим, вам тоже, как раз. Нахуй, дис.